მარიამ ბოლქოძეგულოვდება თუმანიშვილის სახელობის თეატრიდან, სადაც მარიამ სალამი. ახალი სპექტაკლის შესახებ უნდა მოგვიყვეს. მარიამ, მოგესალმები. მოგესალმებით თემა დანინო, ბრძოლა ძალაუფლებისათვის, ნებებთან შერკინება, საკუთარ თავთან. სწორედ ეს თემებია წამოჭრილი მანანა მენავდის ახალ სპექტაკლში მართლა, რომელიც შექმნილია თავად რეჟისორის იგავების მიხედვით. თუ რა სიხილავს კინომსახიობთა თეატრში მობრძანებული მაყურებელი პრემიერაზე, ამას თავად რეჟისორი გვიამბობს. ეს არის ჟანრი აბსურდი, რომელშიც მონაწილეობას იღებს 8 მსახიობი. და ეს არის ადამიანის ნებებზე, მის დაცემებზე. ეს არ არის ქალის და კაცის ურთიერთობა, ეს არის ადამიანის შინაგანი ეგო, რამდენიმე ეგო. ამ შემთხვევაში 8 ეგო. ხანდახან არის ჩვენში მიძინებული ისეთი რაღაც, რის შესახებაც თავადაც არ ვიცით, მაგრამ უცებ როდესაც ჩვენ კრიტიკულ მომენტში ჩავარდებით, აი მაშინ გამოვავლენთ ხოლმე ჩვენს აი ამ რაღაც ხასიათს და თავადვე გვიკვირს, რომ თურმე ყოფილა ჩვენში ეს, მაგრამ ჩვენ ეს არ ვიცოდით. აი ამაზეა დაახლოებით. თავდამანა, რამდენი ხანი მიმდინარეობდა რეპეტიციები მუშაობა სპექტაკლზე და არის თუ არა აქტუალური? მე როგორც ხვდები, ის აქტუალურია დღესაც ყველაზე მეტად, რადგან სწორედ ადამიანის ეგოს ეხება. იცით, ეს იქნებოდა ძალიან თამამი ჩემი მხრიდან, რომ მეთქვა, რომ ეს არის აქტუალური, ეს არის თანამედროვე. ეს ალბათ უნდა შეაფასონ მაყურებლებმა, მაგრამ ის სათქმელი, რაც მე მინდოდა ჩემს დასთან ერთად, მე მგონი გავაჟღერე. და აი ის, რომ აქტუალურია თუ არა, ეს რა თქმა უნდა მაყურებელმა უნდა შეაფასოს. და კიდევ ერთი რამ მინდა ვთქვა, ეს არ გამიჟღერებია დღემდე. ძალიან დიდი მადლობა ქალაქის მერიას, ძალიან დიდი მადლობა კულტურის სამინისტროს, რომლებიც მხარში ამოგვიდგნენ. და აი თუ კი ეს სპექტაკლი დღეს არსებობს, ეს მათი დამსახურებაა. კიდევ მე უნდა უთხრა ჩემს პირად სპონსორს, გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტის რექტორს, მამუკა თავხელიძეს უღრმესი მადლობა, რადგანაც ის იყო ჩემი სპონსორი, მე აქ ვერ გავჩერდებოდი, ვერ ვიცხოვრობდი, რომ ის არ ყოფილიყო. დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვებთ უკვე დღეს. გადავიდეთ ახლა შეკითხვით მსახიობებთან და თამრი ბზიავა იმყოფება ჩვენთან ერთად. თამრი, შენ ვის რომელ როლს განასახიერებ, რომელი ეგოს და რამდენად საინტერესო იყო შენთვის როლზე მუშაობის პროცესი? აქ ესე დაკონკრეტებულად არ არსებობს ვის ან რას თამაშობ, რადგან ყველანი ერთნი ვართ. პროცესზე მინდა ვთქვა ის, რომ მე ვფიქრობ, რომ ამ ერთი წლის მანძილზე საოცარ ფორმაში ჩავდექით და თავისთავად ჩვენ რომ გავიგეთ, რომ ქალბატონი მანანა დგამ სპექტაკლს, ეს უკვე საინტერესო, უკვე ერთგვარი ინტრიგაა, ასე ვთქვათ, ესე თუ დავარქმევთ ამას. და ამის მერე რაღაც საოცარი პროცესი გავიარეთ, ძალიან დიდი შრომა ჩავდეთ ამ ყველაფერში და რაც მთავარია, მე ვფიქრობ, რომ დღეს ყველა თეატრში, რაღაც მსახიობს ყოველ შემთხვევაში ასე ფორმაში ყოფნა აუცილებლად ჭირდება. არ აქვს მნიშვნელობა რას აკეთებს. მთავარია, რომ ის ფორმაში იყოს და მზად იყოს ყოველთვის, რაღაცა ახალი და სხვა ტიპის გააკეთოს. კახა შარტავა ასევე მონაწილეობს სპექტაკლში. ბატონ კახა, თქვენ რა სიტყვით თქვენი როლის შესახებ და რამდენად საინტერესო იყო თქვენთვისაც? როგორც უკვე აღნიშნეს, ვართ 8 მსახიობი და ჩემი როლის შესახებ მინდა გითხრათ ის, რომ მე ვარ მეათე. ანუ 8-ი ვართ სულ, მაგრამ მე ვასრულებ მეათეს როლს. ალბათ უკვე საინტერესოა. დღეს რაელის სპექტაკლზე მოსულ მაყურებელს როგორ გონიათ, რამდენად დაინტერესდება? იმიტომ რომ საკმაოდ საინტრიგო სიუჟეტია და მაინტრიგებელი სიუჟეტია. ხო, დღეს ელის საკუთარ მეებში ჩაძირვა და ამოჩიჩქნა რამდენი მეყავს. ნახოთ, იმედია მაყურებელი აუცილებლად მოვედა და ესწრება სპექტაკლს. როგორც შეამჩნიეთ თქვენ საკმაოდ საინტერესო დეკორაცია, რომლის შემქმნელიც ბატონი მამუკა გახლავთ? ბატონ მამუკა, საიდან გადაწყვიტეთ ეს აგეღოთ ეს თემატიკა და საიდან ღებულობდით დაგონებას? მოკლედ, პიესის წაკითხვის შემდეგ ჩდება რაღაც აზრები,
რაღაც ფორმები, რაღაც ფიქრობ, რა როგორ გააკეთო, როგორ შექმნა და მე ეს ყველაფერი ეს შენ წარმოსახვა რო რეალობად იქცევ, არის ძალიან საინტერესო პროცესი რა. და ეხლა იმას ვხედავთ ფაქტიურად რა აზრებიც გაჩნდა პიესის წაკითხვის დროს რა და რაღაცნაირად მე და რეჟისორს ერთ რატო მაინც და მაინც ღრუბლები და ცა. ა ეს არის ეგეთ ხატვარი არის ფრანგი რენე მაგრიტი და იმას აქვს დაახლოებით ესეთი თემატიკა. Да, რაღაც ამ ეს თემატიკა მოვარგეთ ამ ესთეტიკას რა. დიდი მადლობა თქვენდა. წარმატებებს გისურვებთ. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ სპექტაკლი ეძღვნება შოთა რუსთაველის 850 წლის იუბილეს პრემიერა კი დღეს 800-ზე კინომსახიობთა თეატრში შედგება.